მე თუ მოვკვდი, всё, მთი მკვდარია უკვე. აუ, გაშიხედა. ოპა, ეგ ვახ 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 ვახ. აუ, მომკლავე. ადიოს მუჩაჩოს მეგობრებო. აუ, რა ბოტები არიან იმენა, ბოტები საიდან მოვიდნენ? ეკა რა დავაია. ხო ზონაზე. აი მერი რატომ არ მაქვს? ტიკის დაბლოკა. მინიმ წესიერი დაბლოკ, ხო, კაი, ეს კაი, მორტის. მოგეთ გადავაშა. არა, ახლა აქ რო შევალ მეგობრებო, თავი უნდა გადავიგლიჯო. სხვა გზა არ არსებობს მეგობრებო, თავი უნდა გადავიგლიჯო მეგობრებო, თავი უნდა გადავიგლიჯო. მიშველეთ. მინდა ბიჭო, მაგრა რომ გადავიგლიჯო თავი, მაგრამ თან მეზარება, თან მინდა, აუ, ჩემი კაი. მარტო სამ კაცს რომ მოვერიო, ის კი არა ვარ ამის დედა ვატიე ჰალიკი. გადაქი წრეში შედი, შედი, აუ წრეში არ შედი, ჩემ ყინი დავყო გამართლები. აუ ჯესი ბოტია იმენა. წრეზე არ დააწია ღმერთო. აი მე რა ღმერთო შენ მიშვენე. აუ 1 საათი უნდა ჯესის სასროლი აიღოს ბიჭო. აუ რა დებილი ვარ რა ჯესით რაზე წამო ბოტი ვარ იმენა, აუ სხვას ვეუბნები ჩემ. მიდი რა, აუ ამათ არა ამ ხო წინი გადაბურღა უკვე. რით არ ამესვა ეს ჰიპერჩარჯი რა იქნა? აუ საუკუნეებდა. აუ ფრენკიდ უნდა წამ ბოტი ვარ აი მე ფრენკიდ უნდა წამოსულიყავ ჯესი კი არა ნაყინი კიდე. მიდით ბიჭო, მიდით. მიდი სად გას? აუ რა გავაკეთე? მოკალით, მოკალით ბიჭო. აუ, ჯესი გამოიტიეს 2 საათი უნდა. ჩვენ ვართ? შენ გნუბო! აუ, წავაგე, წავაგე. აუ, რა ბოტები, რა ბოტი თიმერები ყავს ღმერთო, რა დავაშავე. აუ, ჯეიმ გრაბ. მადლობა ბრავլ სტარსს რომ მეხმარებით ტვინის მადლობა. აა ჯემ გრაბი, აუ, რა დაბლოკო, აღა, ა მორტისია, ბიბი, არა ბიბი ფეხბურთსა მორტისი თუ არ დაბლოკო. მარი ჩემ მე შუაზე უნდა გადავიხიო რა, აუ, ჯესი რა ამაყვანე ბოტი ვარ იმე. ჯესი ჰეიზია კაი. მე ჯესი აღარ წავა ხო ზონაზე. მოხიოს მე ამის ნერვი არ მაქვს. ჯემ გრაბზე რა ჭირი წავიყვანო რა, რა ჭირი წავიყვანო ნიტა, არა ნიტა, ამან წამოვიყვანო აქ რა. ვიბრიდები მეგობრებო, მეგობრებო, ვიბრიდები მიშველეთ. ნერვული სისტემას დარხეული აქვს. არ ითამაშოთ მეგობრებო რანკედ. წამლებს უნდა დაჯდეთ. მე წამლებზე ვარ. სნექენგია, აა, გამოქლიავ და აუ პიზდეც. ო ნო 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 აუ ბუჩქებში იმალებიან ბიჭო. მოხიე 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 ეს ამაღებინე ეს ამაღებინე მოკლედ მოამაღებინე. აუ 1 საათი უნდა აივსო სუპერი აუ ბიჭო ნერვი აღარ მაქვს. მიდით რა ბიჭო ა ბო რით მოდიან ჩემი კა. გამაგდო. გამაგდო. არა ეს როგორმე უნდა ამოქაჩო ფეხებზე გიდი. აუ რა შევა ბიჭო ეს რა ჩარიჩი ეს გაჭირებული. ჯემ გრაბს ეჩარიჩე შე ინვალიდო. აა ვერ გავექეცი. უფ. რა დამაკლო შენი! ვის აქვს? გადახდა ნუბი. მოკალი ბიჭო. აუ ჩემი კა. აიმე ვაიმე დედა ვაიმე რა დავაშავე. ხომ ნორმალურია გეხ ბაუნტი კი არა ჭირი შენი. აუ პაიპერი კიდე გნიდა ამაგან. აუ მე თუ არ ვიყო ცუდად. რა წამოვიყვან რა ფრენკით მოდიან ჩემი. ოღონდ ითამაშოს და თუ გინდა იმით მოვიდნენ ჟიგულით. ემზი არ მაწყ ბეათი წამო. ჩესტერი კი არა, ღვინტიანი ლესტერი კიდევ. ბაზი არ მინდა, ჩუჩუ არ მინდა. მაუ სპაიკი წამოვალ ცოტა უფრო უკეთესია. აუ გრომი, ნუ მგონი უნდა მოვიგოთ წესი და რიგი და ანუ წესი და რიგით შესაძლებელია მოგება. ოუ შენი ნიჭ. ვინმე მოკალით? ოპა. ამა ხო გააჭირა საქმე. მოითრიე ჩვენიანი. არ მოკვდა ბიჭო, რა იჩვია კი მარა. ოუ შენი! რა იყო რას კვდებით ბიჭო, წარამარა კიდე უფ. რით მოდიან რა ინვალიდე ბრაულერი? ყვდეთ რა დავაშავე. მიდი. უკან, უკან დროზე, უკან ბიჭო, უკან კიდევ გამოიტიე და არ შეაკვდე. არ შეაკვდე კი არა, შეაკვდა, გაექანა. აუ, დავიღალე რა. ავი. მოვკალი! What the fuck? აუ, მაინც მოვკალი ბიჭო. კიდევ ერთი ხელი დამრჩა მოსაგები და ეგა. Star drop-ი მომცა ერთი სიტყვით. და კიდევ ერთი გეხვეწები, მომაგებინე Brawl Stars მე შემიწყალა მგონი. Brawl Stars მე შემიწყალა. აქ დასაბლოკია პაიპერი და ბუშტი, არა თუ ის აუ ამას დაბლოკა თორე მაგან ხო ტვინი გადამიღვნა მეგობრებო, ის სად არის? აუ დინამაიკი დაბლოკა. ჩემი კაიო, ცუდად ვარ. ტიკი, აუ ტიკიც მაგარი გნიდა. ის სადაა თვალებში მაზოლი გამეზარდა, თანაზე დიდად უკვე იმას ვეღარ ვხედავ იმ ბრაულერს, მე რომ აღიზიანებს. ნუ რამე ამას დაბლოკავ სიტყვას, კაი, მოვასწარი რაღაცნაირად რაღაცა, აუ იქაც. I believe I can fly. მოკლედ, პოკო რისთვის მინდა მე ცუდად ხო, რა წავიყვანო, ბეა. აუ სტარ პაუერიც არ მაქვს, არაფერი არ მაქვს, აუ ჯინი მოთრევაში. კაი მეგობრებო, რაც იქნება ეგ იქნება. მოკვდები წავაგე. ჰაჰა. აუ ვინ გასდის? აუ არ მოკვდეთ რა, არ მოკვდე ბიჭო. აუ მოკვდა მაინც ბიჭო. აა ერთი ხელი დამრჩა ხო მე გაჭირებულს. რა ანუ აზრი აღარ აქვს და. ჯობია გახსნა მეგობრებო, ჩემი გაჭირებული 11-ით და აღ დოპიდე და იმისა ტვინით ავადმყოფი ვარ უკვე. ასე გადავიდეთ, ლეჯენდარი ბიჭო! ლეჯენდარი! აუ, გთხოვ წესიერი ბრაულერი, ან არ მინდა ან კაი გაჯეტი, ან სტარ ფაუერი, ან სკინი, ოღონდ კარგი სკინი. არ მომწე რამე ბანძი რა გთხოვ, გევედრებ. ლამაზო, გავიცით ერთმანეთი. ო, რა მაგარი სკინი დავიდრე, ე? აუ, რა მაგარი სკინი დავიდრე. ნაის. ოკეი. პინი მომცა. ოკეი. მითიკი? არა, ეპიკი, მითიკი ყოფილა. ეპიკ მითიკი ყოფილა მეთქი. აა, ნახე უკვე პრობლემები დამეწყო მეგობრებო. უკვე აშკარაა ეს რანკედის პრობლემები რო ახლავს. რეირი. 25 პოინტი, ნაყოფი მინდა ბიჭო. სუპერ რეირი. ეპიკი 200 კოინი. აუ, ისევ რეირი მეგობრებო. აქეთ რა გვაქვს? აბა, რა გვაქვს? რეირი მეგობრებო, ჩემი გაჭირებული ხო რამე რა. ეპიკი? აუ, ეპიკი მომცა. მითიკი რა ხო? ან ლეჯენდარი! არა. სუპერ რეირი. რეირი მეგობრებო. და ისევ რეირი, ერთი სიტყვით ბრავլ სტარსმა შემეცოდა რა, შენ გაჭირებული ხარ და ერთი ლეჯენდარს მოგიგდებო შენ გაჭირებულო და მომცა ერთი გაჭირებული ლეჯენდარი. და პროპასიც კიდე მაგ ხუთი ჯემი მიგაჭირებული. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ამ ვიდეოს ერთი სიტყვით. იმიტომ ლაპარაკი ძალიან მაგრა მიჭირს, იმიტომ ვიბრიდები. ეხლა მყავს მე 76 ბრაულერი. ეხლა ეს მინდა რომ გავმაქსო კანგრას მეგობრებო, ანუ გავაძლიერო ნელ-ნელა რანკედისთვის, მოვაკურაკჭირო ეგ საქმე და ერთი სიტყვით მეგობრებო, ანუ გადავწყვიტე აწი შემდეგში შემოვიტანო ერთი საათი დაქაჩვები ბრაულერებს. თუ გინდათ მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში და დავაბრუნ ამ რუბრიკას. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში მეგობრებო, ეხლა კი ნახვამდის.